მოგესალმებით ნათია, მოგესალმებით გვანცა, ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან სტუდიაში. გვანცა, მოდი შენგან დავიწყებ, გვიანბე იმ ახალი წიგნების შესახებ, რომელსაც მაისის წიგნის ფესტივალზე წარმოგვიდგენს გამომცემლობა ინტელექტი, თუმცა ამჯერად გულისხმობ მხატვრულ ლიტერატურას თარგმანებს. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, რა თქმა უნდა, ჩვენი გამომცემლობა ტრადიციულად განსაკუთრებულად ემზადება თბილისის წიგნის ფესტივალისთვის და ვამზადებთ არაერთ გამოცემას, ძალიან ცხელი პერიოდი გვაქვს ახლა და რაც შეეხება მსოფლიო ლიტერატურიდან თარგმანებს, რომელსაც თქვენ მკითხეთ, ჩვენ ვაპირებთ, რომ ჩვენი ესეთი შედარებით ახალი, მაგრამ უკვე ძალიან პოპულარული სერია ჩვენს მკითხველებში აკრძალული წიგნების თარო, გავამდიდროთ 4 ძალიან განსაკუთრებული წიგნით, რომელსაც დღეს გავამახვილებ ყურადღებას. ეს გახლავთ პირველ რიგში მინდა გამოვყო ბერძენი მწერალი ნიკოს კაზანზაკისი და მისი ძალიან სკანდალური წიგნი ქრისტეს უკანასკნელი ცდუნება, რომელიც მისი ქვეყნის სინოდმა, ასე ვთქვათ, აკრძალა თავის დროზე, მის განკვეთეს ეკლესიიდან და ჰქონდა ძალიან დიდი გამოხმაურება. ასევე მინდა გამოვყო სერგეი პლატონოვის 3 რომანი ჯანი, ჩევენგური და ქვაბული, რომელიც ერთ წიგნად გავაერთიანეთ. ჩემთვის პირადად ეს მწერალი, როდესაც პირველად წავიკითხე, ნამდვილად ძალიან დიდი აღმოჩენა იყო. გასული საუკუნის რუსი მწერალია, რომელსაც იოსებ სტალინი ამბობდა, რომ არის ძალიან ნიჭიერი, მაგრამ გარეწარი მწერალიო და საბჭოთა პერიოდში უკვე საინტერესოა. საბჭოთა პერიოდში მისი შემოქმედება და მათ შორის ეს წიგნები სრულად იყო აკრძალული. ასევე მინდა რომ ვთქვა, რომ პირველ ორ შემთხვევაში თათია მთვარელიძე ვახსენოთ, ასევე მთარგმნელები აუცილებლად თარგმნა ნიკოს კაზანზაკისი და გივი კიკილაშვილმა ანდრეი პლატონოვი და ანი კოპალიანის არაჩვეულებრივი თარგმანით გვექნება ნათანიან ჰოთორნის ალისფერი დამღა. დიახ, ეს არის ამერიკელი კლასიკოსი გასული საუკუნის, მე-19 საუკუნის უფრო ადრეული კლასიკოსი მწერალი, ძალიან გამორჩეული და მნიშვნელოვანია, რომ საერთოდ მისი წიგნი პირველად გამოდის, მისი შემოქმედება ქართულ ენაზე და ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში ქალთა უფლებებზე, თანასწორობაზე იყო საუბარი ამ წიგნში, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან დიდი მადლობა გვანცა, იმედი მაქვს ძალიან ფართო ასორტიმენტით იქნება და ფასტაკლებებით წარმოდგენილი ეს წიგნების ფესტივალზე, რომ მკითხველმა თამამად მოვიდნენ მკითხველა შეიძინონ. ნათია, შენთან გადმოვალ კითხვით და სამ ნაწილად რო დავუყოთ. რაც თავაზობს გამომცემლობა პალიტრაელი ზრდას სრულ მკითხველს, თინეიჯერებსა და საბავშვო ლიტერატურის მსურველებს, იმიტომ რომ თქვენ ძალიან ესე გამოყოფილი გაქვთ ეს სამი მიმდინარეობა თქვენს გამომცემლობაში. მოგესალმები ნინია, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან დიდი გულშემატკივარი ვარ თქვენი რუბრიკის. რაც შეეხება პალიტრაელს თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალზე, ძალიან გვახარებს ის ფაქტი, რომ მასშტაბები გაიზარდა გამოფენის და 2 პავილიონში ვიქნებით წარმოდგენილი. შესაბამისად, ჩვენი ასე ვთქვათ, შოურუმის პრინციპი გვაქვს ყოველთვის კონცეფცია ჩვენი სტენდის ეს არის. ჩვენი შოურუმიც გაიყოფა 2 ნაწილად, მხატვრული და არამხატვრული ლიტერატურა განთავსდება მე-11 პავილიონში, ხოლო საბავშვო სივრცე, ჩვენი საბავშვო პროექტები მე-6 პავილიონში. რა თქმა უნდა, კი და ძალიან ბევრი სიახლით, რომელსაც ასე ვთქვათ, შევეხები. რაც შეეხება მიმართულებებს, ჩვენ სტენდთან, ჩვენ გვექნება წარმოდგენილი 1000-ზე მეტი დასახელების წიგნი წელს და ვფიქრობ, რომ ზოგადად გვექნება ამდენი და ყველა გემოვნებისა თუ ასე ვთქვათ, გემოვნების მკითხველი ჩვენ სტენდთან აღმოაჩენს, ვფიქრობ, მისთვის საინტერესო და სასურველ ლიტერატურას, როგორც მხატვრულს, ასევე არამხატვრულს. მე-11 პავილიონში ჩვენ გვექნება 3 შოურუმი გამოყოფილი, რომელიც მიეძღვნება სხვადასხვა პროექტს. ეს არის ჩვენი ბიზნეს ლიტერატურის სერია ლურჯი ოკეანე, რომელსაც ვფიქრობ, რომ განსაკუთრებით კარგად იცნობს თქვენი გადაცემის მაყურებელი. ბიზნეს ბესტსელერები გვექნება ამ შოურუმში წარმოდგენილი და ასევე ბიზნეს სემინარებს დავუთმობთ დროს ცნობილი ქართველი სპიკერები, ბიზნეს პროფესიონალები ისაუბრებენ სხვადასხვა თემაზე და ჩვენ სტენდთან იმის გარდა, რომ წიგნების შეძენა შეძლებენ, ასე ვთქვათ, მკითხველები შეძლებენ, რომ დაესწრონ სემინარებს, გაიგონ მეტი, მოისმინონ და ასე შემდეგ. ასევე ჩვენი თინეიჯერული ლიტერატურის სერია ლიბერთინსი იქნება ძალიან მასშტაბურად წარმოდგენილი. ჰოლის მეილი, მსოფლიო ბესტსელერის ბრიტანელი ავტორის ჰოლის მეილი ჩამოვა ჩვენთვის, ჩვენ თინეიჯერებისთვის ეწევა თბილისის წიგნის ფესტივალს, გამართავს მასშტაბურ შეხვედრას და არიგებს ავტოგრაფებს. ძალიან საინტერესო ადამიანია, ზოგადად ძალიან საინტერესო პერსონა, არის ფემინისტი, ძალიან აქტიური სოციალურად და
ასე ვთქვათ, ბევრი აქვს მოსაყვალი ბავშვებისთვის. მისი წიგნების გამოსვლას ყოველთვის უზარმაზარი რიგი მოყვებოდა ხოლმე თბილისის წიგნის მაღაზიებთან. ამიტომ ძალიან აქტიურად მუშაობთ ჩვენი მიმართულებით, რომ თინეიჯერებს შევაყვაროთ კითხვა და ის ბავშვები, რომლებმაც ჩვენთან ერთად დაიწყეს კითხვა და ასე ვთქვათ, ამ პროექტში ჩაერთვნენ თავის დროზე, დღეს უკვე ძალიან ასე ვთქვათ, მაღალმხატვრულ ლიტერატურას კითხულობენ და ეს ძალიან გვახარებს და აქ ვხედავთ სწორედ ჩვენ შედეგს. ძალიან დიდი მადლობა ამ მომწურავი პასუხისთვის გვანცა და პრინციპი ორივეს მოგმართავთ, ჩვენგან დავიწყოთ რა ხდება ქართველი ავტორების მიმართულებით, მე როგორც ვიცი, ნაირა გელაშვილის რამდენიმე ტომეული მოდის და რაც მე პირადად ძალიან მახარებს. კიდევ ვის უნდა ველოდოთ და ნაირა გელაშვილის რომელი წიგნები იქნება კონკრეტულად წარმოდგენილი. გეტყვი, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ქართველი ავტორების მიმართულება და ვფიქრობ, რომ მე მგონი ერთ-ერთი გამომცემლობა ვართ, ხო, რომელსაც ძალიან ფართო სპექტრი აქვს ქართველი ავტორების ყველა თაობის. ნაირა გელაშვილი ჩვენთვის ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი ამბავი იქნება ფესტივალზე. 3 წიგნი, დედის ოთახი, ჩვენი გრძელი ამბავი და პლანჯრის ნამსხვრევები, სარკეს ნამსხვრევები, ბოდიში, იქნება წარმოდგენილი ფესტივალზე. ძალიან დიდი მოლოდინი შეიქმნა, როგორც კი დავაანონსეთ და ვფიქრობთ, რომ ძალიან დიდი ყურადღების ქვეშ იქნება. ასევე ვახსენებ აუცილებლად დავით წერედიანს, ძალიან დიდ თარგმნელს და მხოლოდ გოეთეს ფაუსტი რო ვახსენოთ, ესეც საკმარისია და მისი წიგნი, რომელიც იქნება ალბათ ერთგვარი მასტერკლასი და მისი შიდა საქმიანობის ლაბორატორია. აუცილებლად ვახსენოთ ერეკლე დეისაძე ახალი მოთხრობების აუცილებლად უნდა ვახსენოთ, რომელიც ახლა ძალიან თემატურია და ერთგვარად გვიხარია ესეც, რომ ესე თემატურად, იმიტომ რომ ჩვენთვისაც აი ეს წიგნები თუნდაც რაც ვისაუბრე, აკრძალული წიგნები და თუნდაც ერეკლეს ოთარანად ქვიარი, რომელიც ფესტივალისთვის გამოვა, იქნება ერთგვარი პასუხი იმ ბოლოდროინდელ კანონ პროექტზე, რომლის ინიციირებაც მოხდა პარლამენტში, ამიტომ ვემზადებით ძალიან დიდი ესეთი მოლოდინი ამ წიგნის. აუცილებლად დატვირთულია და ვიტყვი ასევე დიდი მოლოდინია რატი ამაღლობელის მიმართაც, იმიტომ რომ 10 წლის შემდეგ პირველად გამოდის მისი პოეტური კრებული ანგელარიუმი, ამიტომ მონატრებული პოეზიის მოყვარული მკითხველი რატის ციკლს განსაკუთრებით ელოდება. ნინო ხარატიშვილს რაც შეეხება ჩვენი ერთ-ერთი საპატიო სტუმარია. ნინო ხარატიშვილი, მოგეხსენებათ რომ ის არის გერმანიაში მცხოვრები გერმანულენოვანი ძალიან პოპულარული ქართველი მწერალი, რომელიც ჩამოდის საგანგებოდ წიგნის ბაზრობისთვის. თარგმნეთ მე როგორც სწორად ვიცი, თუ მან ქართველენაზე დაწერა რა აუხსნა. მან დაწერა წიგნი, რა თქმა უნდა, გერმანულ ენაზე, იმიტომ რომ გერმანულენოვანია, ეს მისი მესამე რომანია, 1300 გვერდიანი წიგნი, 100 წლოვანი საგა, რომელიც ქართულ ოჯახს ეძღვნება, ეხება და საქართველოს ზოგადად აი ამ წიგნით ძალიან პოპულარული გახდა გერმანიაში. მას შემდეგ რაც ეს წაიკითხეს, ძალიან ბევრი გერმანელი ჩამოდის. ჩვენ თარგმნით ამ წიგნს, ნინო ბურდული თარგმნის სექტემბერში გამოდის, თუმცა სპეციალურად ახლა ფესტივალისთვის ნინოს ჩამოსვლასთან დაკავშირებით ჩვენ გვექნება ლაშა ბუღაძესთან ერთად ნინოს ექნება პანელ დისკუსია და გამოვცემთ სპეციალურ გამოცემას, ეს იქნება პირველი თავი, რათა გავაცნოთ რაზეა საუბარი მკითხველს და შემდეგ უკვე სექტემბერში გვექნება წიგნი. ძალიან კარგი ნათია, მე როგორც ვიცი, პალიტრაელში მოდის მე ლაზარე და სხვა კიდევ მნიშვნელოვანი ქართველი ავტორები გვიამბეთ ახლა. ქართველი ავტორების მიმართულებით წელს განსაკუთრებით ესე ვთქვათ გავაქტიურდით შარშან ჩვენი პროექტი, დიდი ლიტერატურული პროექტი გახდი ბესტსელერის ავტორით დასრულდა, შესაბამისად ახალი სახელები გავაჩინეთ ესე ვთქვათ ქართულ ლიტერატურულ სივრცეში. სათხარ ლაზარეს არის ლუკა ბაქანიძის მოთხრობების კრებული, რომელიც შარშან გახდა საბას ლაურეატი, წლის საუკეთესო ელექტრონული წიგნის წოდება მიიღო და ჩვენ უკვე ბეჭდური სახით შევთავაზებთ მკითხველს. ასევე ანდრო ბუაჩიძის წიგნიც, რომელიც ამავე ნომინაციაში გახდა გამარჯვებული. მათ გაიყეს პრიზი თუ სწორად მახსოვს. კი, გაიყო და ჩვენ ორივე მათგანი ასე ვთქვათ ვაქციეთ ბეჭდურ გამოცემებად. რაც შეეხება ჩვენი წინა კონკურსის გამარჯვებულებს, ელის დოჯსონმა გამოსცა თავისი ახალი წიგნი, ეს არის დომენიკა და საიდუმლო ქალაქი ზეტი, ქართული ფენტეზი, ძალიან ისე განსხვავებული ჟანრია, წინა რომანისგან ძალიან განსხვავდება ეს წიგნი და ვფიქრობ საინტერესო ასე ვთქვათ დისკუსიები და საინტერესო ღონისძიებები გვექნება ქართველი ავტორების მიმართულებით. და ბოლო კითხვას დაგისვამთ, მე როგორც ვიცი, ცნობა მაქვს თქვენ გამომცემლობებს საფესტივალო ჩამოყავთ ძალიან ცნობილი ავტორები. მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში ჩვენ პრინციპში ერთ-ერთი მათგანი უკვე ვახსენეთ, თუმცა ძალიან დაწურულად რო უთხრათ თქვენს მაყურებელს, სად ნახონ ისინი, ვინ არიან და როგორ გაესაუბრონ.
კი ბატონო, ჩვენი სტუმარი ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ ვლადიმერ სოროკინი. რუსი მწერალი გახლავთ თანამედროვე და ერთ-ერთი გამორჩეული და ყველაზე განსაკუთრებული, თუმცა ჩვენთვის საინტერესო იყო ამ ავტორის გამოცემა, სწორედ მისი ბიოგრაფიიდან გამომდინარე, ის ჯერ კიდევ საბჭოთა პერიოდში იყო აკრძალული მწერალი რუსეთში და ეს შემდგომაც გაგრძელდა, იმიტომ რომ 2002 წელს იყო ძალიან დიდი გამოსვლა და იყო ცენზურის მცდელობა მის მიმართ და ეს ვლადიმერ პუტინის მხარდამჭერი ახალგაზრდული ორგანიზაცია დაუპირისპირდა და იყო ძალიან დიდი პერფორმანსი, როდესაც შექმნეს უზარმაზარი უნიტაზი და საჯაროდ იქ ჩაყარეს მისი წიგნები და მოგვიანებით დაწვეს. ხო, აი ეს ადამიანი ქვაბული, ესეთი ბოლო რომანია მისი, პოსტმოდერნისტული და წარადგენს ის სპეციალურად ამ წიგნის წარსადგენად ჩამოდის. 30 მაისს გვექნება ფესტივალის გახსნის წინა დღეს მწერალთა სახლში, 7 საათზე იქნება მისი წიგნის წარდგენა, შემდეგ უკვე ფესტივალის პირველ დღეს 31-ში, 3:30-ზე ფესტივალის თავარ სცენაზე ისევ შეიძლება მკითხოს მასთან შეხვედრა. და ყველგან ისრება თავისუფალია. რა თქმა უნდა, ყველგან მკითხველისთვის დასწრება თავისუფალია. გასაგებია, ნათია, კიდევ ერთხელ რომ გავუმეოროთ, თინეიჯერებს განსაკუთრებით სანახო გიგის გოგოს ავტორი. გიგი გოგოს ავტორის ნახვა შეეძლებათ მათ თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალის გახსნაზე. 2 საათზე იქნება შეხვედრა ავტორთან. ის წარადგენს ასევე თავის მეხუთე წიგნს, რომელსაც ეწოდება თავდაყირა გიგი გოგოს მეხუთე ნაწილს, რომელიც სპეციალურად ასე ვთქვათ ფესტივალისთვის გამოიცემა და ძალიან დიდი მოლოდინი არსებობს უკვე. ეს შეხვედრა არ იქნება ერთჯერადი, ანუ ერთი კვირის განმავლობაში ჰოლისმეილი რჩება საქართველოში და ასე დაათვალიერებს ქვეყანას, გაეცნობა, იმიტომ რომ ძალიან დაინტერესებულია ასე ვთქვათ უცხო ქვეყნების კულტურის შესწავლით და არ ვიცი შეიძლება მე პარალელურად წიგნსაც წერს და შეიძლება ჩვენი ქვეყნის რაღაც ელემენტები წიგნშიც ვიხილოთ, არ ვიცი, არ არის გამორიცხული არაფერი და კიდევ ძალიან საინტერესო კაზო იშიგუროს ახალი წიგნი. ხო, ეს მაქვს მომზადებული, გამომჩა ვერ მოვასწარით. მე თქვა კაზო იშიგუროს დღის მიწურულს გამოვეცით Remains of the Day, ეს ცნობილი მისი ნამუშევარი, რომლის მიხედვითაც გასული წლის ლიტერატურის გასული წლის ნობელის პრემიის ლაურეატი, კაზო იშიგურო არის ის მწერალი, რომელზეც ამბობენ, რომ ყველაზე ინგლისური რომანი იაპონელმა ავტორმა დაწერა და ეს წიგნი არის პრინციპში ერთ-ერთი რის გამოც მას სწორედ მის მიმართ ასეთი კომენტარი გაკეთდა. თარგმნა თამარ ჯაფარიძემ, საოცარი თარგმანია, პირობას ვაძლევ ყველა ლიტერატურის მოყვარულს, ვისაც ნამდვილი ლიტერატურა უყვარს, ვინც ასე ვთქვათ სიღრმეებს ეძებს წიგნებში და ცდილობს რომ ასე ვთქვათ საკუთრივ განვითარებას ხო წიგნების მეშვეობით. ვურჩევა აუცილებლად წაიკითხონ ეს საოცარი წიგნი და მიიღონ სიამოვნება. ეს არის ჩვენი სერია. ჯერ კიდევ მაღალია. ძალიან კი და თარგმანიც ასე ვთქვათ გამოცემაც იქნება საოცარი. ეს არის ჩვენი ლიტერატურული სერია ლიტერე ინვენტე, რომელიც ცნობილი და ნაკლებად ცნობილი ავტორების, ანუ შეიძლება ცნობილი იყოს, შეიძლება ნაკლებად ქართველი მკითხველისთვის, მაგრამ ახალ თარგმანებს თავაზობს. მათ ეს არის ავტორები, რომელთაც მიღებული აქვს ძალიან დიდი ლიტერატურული ჯილდოები. სერია არის, როგორც ხედავთ, ასე ვთქვათ, მყარი ყდით და ამ სერიაში ახალი წიგნიც გვექნება ინდოელი ავტორის სარუბრა იერლის შორი გზა შინისკენ. ეს წიგნი სპეციალურად ფესტივალთან დაკავშირებით ჩამოვა, არის ბეჭდება საქართველოში და თვალიერებელს ექნება საშუალება შეიძინოს. ანუ ძალიან დიდი მადლობა, მადლობა გოგო მომბრძანებისთვის, გისურვებთ წარმატებას ფესტივალზე. და თქვენ დაგემშვიდობებით ზეგამდე, როცა კიდევ ახალი ორი გამოცემელი გვეყალება სტუდიაში სტუმრად და კიდევ ახალ წიგნებზე გვესაუბრებიან. შევხვდებით პარასკევს. აუცილებლად ძალიან საინტერესო ეთერები გველოდება წიგნის ფესტივალისთვის მზადება გრძელდება საქმიანი